სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არს ღმერთ ქრისტეს დიდება და მადლობა ღმერთ რომ გვაქვს ლოცვის წირვის ჩატარების სურვილიც და ძალაც და შესაძლებლობაც ჩვენ მოვისმინეთ დღევანდელ სახარებაში რომ უფალი ამბობს დადგება ის დრო, როდესაც თქვენ წარგადგენენ მთავართა და მეფეთა წინაშე, რომ ჩემზე დაამოწმოთ, ანუ მათ წინაშე აღიაროთ ქრისტიანობის ჭეშმარიტება, ქრისტეს სწავლების ჭეშმარიტება. მაგრამ წინასწარ მოიზრუნებთო, რა თქვათ და როგორ თქვათ, არამედ მაშინ სულიც მინდა გასწავლითო. და ამ სიტყვას, რომელსაც სულიც მინდა გასწავლით, ვერავინ ვერ დაუდგება წინ თავისი სიბძნით. იმიტომ რომ ეს იქნება ღვთისაგან. ეს იქნება სიტყვა, რომელიც იქნება ბრძნულიც და ძლიერიც. ამიტომაც წინ ვერავინ ვერ დაუდგება. აქ რა ჩანს? აქ ჩანს ის, რომ უფალი ამხნევებს თავის მიმდევარს, თავის მორწმუნეს, რომ როდესაც დაგიდგება ჟამი, რომ უნდა მტკიცეთ აღიარო ღვთაებრივი სწავლების ჭეშმარიტება, ამას შენით კი ვერ გააკეთებ. ამიტომ ნუ შეგეშინდება ამის ძალა, შენ უფალი მოგცემს, მაგრამ ნურც გაამპარტავდები, თუ მტკიცეთ იქნები, იმიტომ რომ ეს შენგან არ არის, ეს ღვთისგან არის. სულიც მინდა გასწავლითო, ამიტომაც ამბობს. ანუ ერთი მხრივ რო არ შეგეშინდეს, იმიტომ რომ მერთი გათქმევინებ შენი სიტყვას, რაც საჭირო იქნება და მეორე მხრივ არ გაამაყდე შენი სიმტკიცის გამო, იმიტომ რომ ეს შენგან არ არის, ეს სულიწმიდისგან არის. და იქნებითო მოძულებული ყოველთაგან სახელისა ჩემისათვის. ანუ ჩემი სახელის გამო ყველა მოგიძულებთ. მაგრამ თქვენი თავიდან თმა არ ჩამოვარდება. და მოთმინებითა თქვენი თა მოიპოვეთ სული თქვენ. აი ჩვენ ხედავთ დღეს რა მდგომარეობა არის. იმ ქვეყანაშიც კი სადაც მტკიცედ იცავდნენ მართლმადიდებლობას, სიწმინდეს, ოჯახისადმი პატივისცემას, აქაც კი როგორი მძლავრი არის პროპაგანდა ამ უზნეობისა, გარყვნილებისა, მამათმავლობისა, სოდომური ცოდვებისა. მაგრამ ჩვენი პოზიცია როგორი უნდა იყოს, ჩვენ რას უნდა ამბობდეთ, რას უნდა მოქმედებდეთ? რა თქმა უნდა, ერთი მხრივ ძალადობა და მუშტების ქნევა არ არის სწორი, ქრისტიანის ქმედება არ არის ეს. იმიტომ რომ ჩვენ ვერსად ვერ ვნახავთ სახარებაში, რომ უფალი ჩვენ ამის მაგალითს გვაძლევდეს. პირიქით, როდესაც ის ამოწმებს ღვთაებრივი ჭეშმარიტების შესახებ და მას ეკითხებიან, რა არის შენი სწავლება, გვითხარი, ეს მღვდელმთავარი ეკითხება. და ეს ეუბნება, აი კითხე ხალხს, ვინც მე მისმენდა, რას ვასწავლით. და შემდეგ იქ ერთ-ერთი მსახური მღვდელმთავრისა ხელს გაარტყავს მაცხოვარს. ესე პასუხობო მღვდელმთავარსო? და უფალი ეტყვის, თუ ბოროტს ვაკეთებ, დაამოწმე ამ ბოროტის შესახებ, თუ რაიმე ცუდი გავაკეთე. და თუ კეთის, მაშინ რაღატო ცემ. აი ეს იყო ქრისტეს პასუხი. ეს არის ჩვენთვისაც მაგალითი. ასევე, როდესაც მაცხოვარი შეიპყრეს გეცსიმანის ბაღში, გახსოვთ თქვენ, პეტრე მოციქულმა აიღო მახვილი და ყური ჩამოათალა ერთ-ერთ იქ ყოფ ჯარისკაცს. მაგრამ მაცხოვარი ეუბნება, ჩააგეგ მახვილი ქარქაში, რადგან რომელთა აღიღოთ მახვილი, მახვილითა წარწმდნენ. ანუ ვინც მახვილს აიღებს, მახვილითვე მოკდება. და ეს არის მაგალითი ჩვენთვის, რომ არა ძალადობით, მაგრამ არც უთქმელად. იმიტომ რომ ქრისტიანმა თავისი პოზიცია უნდა დააფიქსიროს.
რომ ღვთის წინაშე წარსდგებ ადრე თუ გვიან და ის პირნათლად უნდა წარსდგეს. დღეს მიდის გადარჩევა ადამიანების. პაისი ათონელის სიტყვებით რომ ვთქვათ, საცერში იცრება დღევანდელი კაცობრიობა. საცერში იცრება. და ეს გამყოფი ხაზი ძალიან მკვეთრად გაივლის და ზოგი აქეთ დარჩება და ზოგი იქით. ეს გაივლის იმდანაც მკვეთრად, რომ სახარებაში წერია ასეთი სიტყვები, რომ ორნი იქნებიანო საფქვავშიო წისქვილში, ერთ წაიყვანენ და ერთი დარჩებაო. ორნი იქნებიან მინდორში სამუშაოდ, ერთ წაიყვანენ და ერთი დარჩება. ანუ ორი იქნება, ერთად შრომობენ, მაგრამ ერთი ცხონდება და ერთი ვერ ცხონდება. ორი ერთ საქმეზე იქნება, ერთი ცხონდება, მეორე ვერა. და არა მარტო სამსახური თუ სამეზობლო თუ სამეგობრო თუ ეს განიყოფა შუაზე, არამედ ნახეთ რა წერია. ორნი იქნებიან ერთ სარეცელზე, ერთ წაიყვანენ და ერთი დარჩება. ესე იგი, ცოლ-ქმარ შორისაც მოხდება ასეთი გაყოფა, ოჯახში მოხდება ასეთი გაყოფა. ერთი დაძგება ჭეშმარიტების მხარეს და მეორე ამას ზურგში აქცევს. აი თუნდაც დღევანდელი მაგალითი. დღეს არის ხსენება წმინდა პროკლას. ეს წმინდა პროკლა იყო მეუღლე პონტოელი პილატეს. წარმოიდგინეთ. ერთი წარწმდა, მეორე სული გადაირჩა. ამიტომაც დღევანდელ 60 ქულოში როგორც მოვისმინეთ, ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ იდგეთ. ყველაფერი გააკეთეთ იმისათვის, რომ იდგეთ. ანუ სხვას კი არ უყურო, სხვის გამტკიცებაზე კი არ იფიქრო და შენი თავი უკან კი არ დაგჩეს. არამედ შენ თავზე იფიქრე, რომ როგორმე სული გადაირჩინე. და ეს პროტესტი, რომელიც ქრისტიანს უნდა ჰქონდეს, ესეც უპირველესად ჯერ საკუთარი თავისთვის უნდა ჰქონდეს. საკუთარ თავში უნდა ჰქონდეს ეს პროტესტი, რომ არ იყოს მიმღებელი აი ამ უზნეობისა, რასაც დღეს დაცემული წუთისოფელი ქადაგებს. ამას ქადაგება არ ქვია, ამას პროპაგანდა ქვია. ქადაგება მხოლოდ ქვია ღვთის სიტყვის წარმოთქმას. სხვანაირი ქადაგება არ არის. ეს არის პროპაგანდა, აგიტაცია. და როგორ ამბობს უფალი სახარებაში, რომ თქვენ რომ წუთისოფლისანი იყოთ, წუთისოფეს ეყარებოდით თქვენ. მაგრამ თქვენ არ ახართ ამ სოფლისანი, ამისთვის ზურხართ თქვენ წუთისოფეს. მაგრამ პირველად მე მომიძულა ამ წუთისოფელმა, ამიტომ ზურხართ თქვენც. და ქრისტიანის გზა სწორედ ასეთი არის. დაცინვა, აგუჩა დაგდება, კიდევაც შენერწყება. და იყო ასეთი პერიოდიც, არა მრავალი წლის წინ, სულ რამდენიმე წელი გავიდა. იყო ერთი სასულიერო პირი, რომელიც ანაფორას რომ ჩაიცვამდა და დილით გამოვიდოდა, ეს კომუნისტური რეჟიმის დროს, უკვე ბოლო წლებში ხდება, რომ ჩაიცვამდა და გამოვიდოდა, ისე ანერწყებდნენ, რომ თითქმის ძველი მიდიოდა სახლში. მაგრამ ის მაინც ყოველდღიურად ამას აკეთებდა. და რომ შეეკითხნენ რატო აკეთებ, იმიტომ რომ ადამიანებმა ღმერთი არ დაივიწყონ, რომ სასულიერო პირს რო დაინახავენ ქუჩაში, თუნდაც შემაფურთხონ, ის ასეთი განწყობით იყო. მე მაინც უნდა გავიდე და ჩემი გასაკეთებელი გავაკეთო. ის ქადაგებდა ამით, უსიტყვოდ ქადაგებდა. და ქრისტიანის გზა სწორედ ასეთია. თუ იმას გონია, რომ ქრისტიანობა პრივილეგირებული იქნება და ჩვენ უნდა ტაში დაგვიკრან, იყო რაღაცა პერიოდი, რომ ეს იყო კარგ ტონად ითვლებოდა. მაგრამ იყო პერიოდები, როდესაც ეს იყო დასაცინი. და არც შორს არ არის ეს პერიოდი. და განათავისთავად ბუნებითად კი არ იქნება ეს დასაცინი. არამედ ამ წუთისოფლის მიერ ცილის წამებით იქნება ეს დასაცინი. რათა ადამიანებმა საკუთარი ცოდვები გაამართლონ. და როგორც მოციქული პავლე ამბობს, მრავლითა ჭირითა ჯერას ჩვენ და შესვლად სასუფეველსა ცათასა. მრავალი ჭირი უნდა გამოიაროს ადამიანი. ამიტომ თუ ქრისტიანი ხედავს, რომ რაღაცა ბრძოლა არის გაჩაღებული ეკლესიის მიმართ,
არ უნდა შედრკეს, არ უნდა დაბრკოლდეს, არ უნდა ეგონოს, რომ რაიმე უჩვეულო ხდება. მე ამას ამიტომ ამბობ, რომ მორწმუნე არ უნდა დაბრკოლდეს ეკლესიის მიმართ, ღვთის მიმართ, არ უნდა დაბრკოლდეს. პირიქით, უფრო ამან ძალა უნდა მისცეს, რომ გააძლიეროს პირადი ღვაწლი. პირადი ღვაწლი ლოცვას მოუმატოს, მარხვა გაამკაცროს, ხშირად ეზიაროს, ხშირად ღვთის სიტყვა, ანუ სახარება იკითხოს. ამითი უნდა დაუდგეს წინ და არა მუშტების ქნევით. იმიტომ რომ ჩვენ რო დაფიქრდეთ, ღმერთის დაშვების გარეშე არსა და არაფერი არ ხდება. რატომ დაუშვა ღმერთმა ეს ჩვენს ქვეყანაში? ის რაც თუნდაც გუშინ მოხდა, ის გარყმილი და უზნეო და სოდომური ცოდვის დამკანონებელი და რეკლამის გამკეთებელი უზნეო ფილმი, რატომ დაუშვა? და ჩვენ უნდა ჩვენს ცოდვებს ჩავხედოთ, იქნებ სადღაც ჩემი ბრალიც არის, რომ მე არა ვარ იმ მოწოდების სიმაღლეზე, როგორც ქრისტიანი უნდა იყოს. და იქნებ ამიტომაც. და ჩვენ ყოველთვის სხვისგან ვიშვერთ თითებს, მათ თავის საქმე იციან, ისინი ეშმაკს ემსახურებიან და ძალიან კარგათაც ემსახურებიან და აკეთებენ კიდე თავის საქმეს. მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებთ ამ დროს? რითი უპირისპირდებით? ეს იმას გავს, აი მაგალითად ქრისტიანი, უბრალოდ თავის თავს რო ქრისტიანს უწოდებს და წარმოდგენა რო არა აქვს სარწმუნოებაზე და შეხვდება რომელიმე სექტის წარმომადგენელი და მასთან ვერანაირ სიტყვიერ პაექრობას ვერ გამართავს, იმიტომ რომ არ იცის თავისი და რა უნდა უთხრას. და მერე უკვე გადადის მუშტებზე, რომ შენ ამას გიზავ და იმას გიზავ, შეაგინებს და ამით იცავს თავის ქრისტიანობას. გესმით? ეს არ არის ქრისტიანობის დაცვა. შენ თუ გინდა რომ დაიცვა, მაშინ შეისწავლე შენი რჯული, რა სასწავლის, რა უნდა უთხრა მას. კარგი, ის არასწორია და ის მართლაც არასწორია, ის სექტანტი, რასაც გეუბნება, მაგრამ რომ შეგეკითხო სწორი რომელიაო, ამასაც რო ვერ ეუბნები? აი ამაშია საქმე. კარგი, ის ამბობს, რომ უზნეოდ ცხოვრობენ ისინი, ის მამათმავლობა, სოდომური ცოდვა არის დამღუპელი. მაგრამ სწორი რომელია? აბა შენაჩვენე შენი მაგალითით მორწმუნემ, ქრისტიანმა, რომელიც უნდა იყოს ნათელი ამასოფლისა. აი შენ უნდა აჩვენო ქრისტიანმა, რომ რა არის სწორი, რა არის ღვთისმიერი. და ჩვენ არა ეკლესიური ადამიანები კი არა, ეკლესიურ ადამიანებსაც კი არა გვაქვს სათანადო ცოდნა ჩვენი წმენისა, ჩვენი ჯულისა და შესაბამისი ცხოვრების წესი. და ჩვენი აზროვნება ხშირ შემთხვევაში ემთხვევა ამ წუთის სოფლის აზროვნებას. ყველაზე არ ვამბობ, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც უფრო დიდხანს ატარებს ტელევიზორთან და კომპიუტერთან, ვიდრე საღვთო წიგნებთან, მას არ უნდა ჰქონდეს პრეტენზია ქრისტიანობაზე. არ უნდა ჰქონდეს პრეტენზია. იმიტომ რომ ის ვერ იქნება ქრისტიანი. რატო ვერ იქნება? იმიტომ რომ ის თავის გადაწყვეტილებაში ამ წუთის სოფელს ანიჭებს უპირატესობას. ურჩევნია აი ამ გასართობებთან უფრო დიდი ხანი იყოს, ვიდრე წიგნებთან, საღვთო წიგნებთან. და რწმენა სწორედ ამ წიგნებიდან მოდის. ამ წიგნების გათვალისწინებით რო გადავდგავ ჩვენ ნაბიჯებს ჩვენ ცხოვრებაში, აქედან მოდის რწმენა. ზოგიერთ ადამიანს ბავში რესტორნებში უფრო დიდი ხანი დაყავს ვიდრე ტაძარში, მაგრამ რო კითხო ქრისტიანი? და აი ამაშია მთელი ამბავი. მოციქული პავლე ამბობს: არა მაქუს აქა საყოფელად ქალაქი, არამედ მერმეს ამას ვეძიებთ. ანუ ჩვენ არა გვაქვს აქ სამკვიდრებლად ქალაქი, აქ საცხოვრებლად არ მოუყვანივართ ღმერთს, არამედ მომავალ მარადიულ ზეციურ ქალაქს, ზეციურ იერუსალიმს, სასუფეველს ვეძიებთ ჩვენ. ამის იმედი გვაქვს. ამიტომაც ვამბობთ სარწმუნოების სიმბოლოში, რომ მოველი აღდგომასა მკვდრეთით და ცხოვრებასა მერმისა მის საუკუნისასა. და ამ წუთის სოფელში ქრისტიანი ასეთი პოზიციით უნდა ცხოვრობდეს. და ეს პოზიცია უნდა მარტო მის სიტყვებში კი არ გამოიხატებოდეს, არამედ საქმეში. საქმეში უნდა ვლინდებოდეს.
რომ უნდა იყოს მაგალითი ამ წუთი სოფლისა. უნდა იყოს მარილი ამ სოფლისა. Და ამავე დროს თავისი საქმით რომ დაამტკიცებს ამას, სიტყვითაც უნდა თქვას, რომ ეს საქმე რაც დღეს ხდება, არ უნდა მოერიდოს, უნდა თქვას, რომ ეს არის უჯულოება, ეს არის ღვთის საწინააღმდეგო ქმედება, ეს არის ცოდვა. Და ამ ცოდვაზე ჩვენ ვიცით ღვთის დამოკიდებულება, როგორ იყო სოდომში და გომორში, რა მოხდა იქ. თუმცა იქაც იყო ერთი მართალი კაცი, ლოტი, რომელმაც ვერაფერი ვერ გააცნო სოდომ გომორში. ამიტომ ღმერთმა ის წამოიყვანა და სოდომი და გომორე ცეცხლოვანი წვიმით გადაწვა. Და დღეს იმ ადგილზე არის მკვდარი ზღვა ჩვენთვის სახსოვრად და სამაგალითოდ, თუ რა დამოკიდებულება აქვს ღმერთს აი ამ ცოდვის მიმართ. ასევე იყო ასეთი ქალაქი პომპეი, რომელიც განთქმული იყო ამ ცოდვით და არა მარტო ამ ცოდვით. Და იქაც ის ვულკანი ის შემთხვევით არ ამოვიდა ის ვეზუვი, არამედ ისიც ღვთისგან არის, იმიტომ რომ ღვთის ხელშია ყველაფერი. Და ღმერთი თავის დამოკიდებულებას უცხადებს ადამიანებს. ამიტომ ჩვენ არ უნდა დავბრკოლდეთ ამის მიმართ. ზოგი მერყევი ადამიანი შემდეგ სასოწარკვეთილებაში ვარდება, რაღა გეშველება, მერე რა იქნება. ღმერთს თუ მიენდობი, ყველაფერი კარგად იქნება. შენ საკუთარ სულზე იზრუნე, საკუთარ წმენით დგომაზე იზრუნე ადამიანო. და დანარჩენს ღმერთი აქ დაარაგებს, როგორც საჭირო იქნება ის. მაგრამ არ უნდა მოერიდოს ადამიანს ამისი თქმა და აღიარება. ის ადამიანებიც, რომლებიც თუნდაც საპროტესტო აქციაზე იყვნენ წასულები, ამით არაშავებენ პირიქით, კარგს აკეთებენ. რატო? რატო აკეთებენ კარგს? იმიტომ რომ ისინი ჩავიდნენ, თავი შეიწუხეს, დადგნენ და თქვეს, რომ თუნდაც თავისი იქ დადგომით, თქვეს, რომ ჩვენ ამას ვემიჯნებით. ასევე გააკეთა წმინდა პავლე ათონელი, როდესაც საბერძნეთში რაღაცა გარკვეული ფილმი ქრისტესთან დაკავშირებული გაუშვეს, ისიც ჩავიდა საპროტესტო აქციაზე, მაგრამ ის მუშტებს არ იქნებდა. ის იდგა და ამბობდა, რომ მე ამას არ ვემხრობი. რატო ამბობდა? იმიტომ რომ ის საკუთარ სულზე პირველ რიგში, საკუთარ სულზე ზრუნავდა და მერე სხვებზეც, რომ მაგალითი ყოფილიყო სხვებისთვის. ასევე აქაც ჩვენი აზრი უნდა გამოვთქვათ. წუთი სოფელი იცრება აი ამ საცერში და ვინსად მოხდება ეს გამყოფის ხაზი, სად გაივლის, ეს ძალიან კარგად გამოჩნდება. და ის უსამართლობა, ერთი შეხედვით უსამართლობა, რაც დღეს ხდება, აუცილებლად დამთავრდება. იგივე წმინდა პავლე ათონელის სიტყვებით რო ვთქვათ, მე ჭკუაზე შევიშლებოდიო ამ წუთი სოფლის უსამართლობის გამო, რომ არ ვიცოდე, რომ ბოლო სიტყვა ღმერთს ეკუთვნის. კი, ამ წუთი სოფელში ზოგი ასე იზავს, ზოგი ისე იზავს, მაგრამ ბოლო სიტყვა ღმერთს ეკუთვნის და ეს მორწმუნეს ახარებს. და ცოდვილს უნდა აშინებდეს, უსამართლოს უნდა აშინებდეს ეს, იმიტომ რომ ბოლო სიტყვა ღმერთს ეკუთვნის. და ეკლესიის ჩვენი პოზიცია რა არის? ჩვენ უნდა დავემორჩილოთ და უყუროთ, რა სიტყვის ჩვენი პატრიარქი, რა სიტყვის ჩვენი მღვდელმთავარი, რა სიტყვის ჩვენი მოძღვარი, რომელიც უყურებს მღვდელმთავარსაც და პატრიარქსაც. თვალნიჩემნი მარადის უფლისა მიმართ, რამე თუ მან განარინეს მახესა ფერხნი ჩემი, ამბობს დავით მეფსალმე. ესე იგი, ჩემი თვალი მარადის უფალს უყურებს, რადგან ის გაარიდებს, ის ააცილებს ჩემს ფეხს მახეს. და ასევე მორწმუნეც უნდა უყურებდეს ღმერთს, უნდა უყურებდეს თავის პატრიარქს და მღვდელმთავარს, რას იტყვიან, რას გააკეთებენ, რომ მახეს ჩვენი ფეხი აცდეს და სულიერად ჩვენ გადავრჩეთ. აქ სულიერ გადარჩენაზეა ლაპარაკი, თორე ხორციელად ადრე თუ გია ყველანი გარდავიცვლებით. მაგრამ უფალი ამბობს, იმისაკინ უგეშინიათ, ვინც თქვენ ხორცს კლავს, არამედ იმისი გეშინოდეთ, ვისაც შეუძლია ამ სიკვდილის შემდეგ თქვენი სული ჯოჯოხეთში წაიყვანოს. რა არის ეს? ეს არის ცოდვა. ადამიანს უნდა ეშინოდეს ცოდვისა.
ანუ ცოდვის შიში ნიშნავს, რომ უფლის ჩვენ დამი კეთილგანწყობის დაკარგვისა გვეშინია. ეს უფლის შიშია იგი. როგორ ამბობს დავითმე ფსალმუნე, მოვედი შვილნო, ისმინე ჩემი შიში უფლისა, აი გასწაო თქვენ. მეტარ არიან რომელთა ეშინი სუფლისა, სხვაგან ამბობს, და რომელნი ვლენან სათამისთა. ჩვენ ამისა უნდა გვეშინოდეს, და რა იმისა ჩვენზე რას იტყვიან, ჩვენ რა იარლიხს მოგვაკერებენ, როგორ დაგცინებენ. იმიტომ რომ უფალმა ეს გზა გაიარა. უფალი დაიბადა გამოქვაბულში და ამითი გვასწავლა, რომ უბრალო უნდა იყოს შენი ცხოვრება. ყოველგვარი ზედმეტობისაგან თავისუფალი. უფალი იზრდებოდა და შრომობდა თავის ოჯახთან ერთად, სადურგლო საქმეს აღასრულებდა. შემდეგ ქადაგებდა, ათასგვარ ცილისწამებას ითმენდა, შურს, მტრობას, დაცინვას, შენერწყებას, აბუჩა დაგდებას, ცემას და ბოლოს ჯარცმა მოითმინა ჩვენთვის. და ამით მან გვასწავლა გზა ქრისტიანობისა. ეს არის გზა ქრისტიანისა. ჩვენ თუ გინდა რომ ქრისტიანი ვიყოთ, ეს გზა უნდა გავიაროთ. ზოგმა მეტად, ზოგმა ნაკლებად, თავისი შესაძლებლობისამებრ, ეს უფალმა იცის, ვის რა გზა უნდა გამოატაროს. მაგრამ ასე თუ ისე, ეს გზა ყველას მოუწევს, რომ გაიაროს, ვინც ეცდება, რომ სული გადაირჩინოს. როგორც ამბობს უფალი, შედით, თანამედროვე ქართულით ამბობ, შედით ვიწრო კარიბჭით, რადგან ფართო არს ბჭე და ფართო არს ის გზა, რომელსაც მიყავს წარსაწმედელში. თუმცა ბევრნი ეძიებენო, ბევრნი ეცდებიან შესვლას ამ ვიწრო ბჭით, მაგრამ ვერ შევლენ. და როდესაც დახშავს, დაკეტავს კარს სასუფეველისა უფალი, მაშინ გარეთ ყოფნი იტყვიან, გაგვიღე, გაგვიღე უფალო, და ისე ტყვის, არ გიცნობ თქვენ ვინ ხართ. და განა ჩვენ უბანში არ მოდიოდი და არ გვასწავლიდი, განა შენთან ერთად არ ჭამდით და სვამდით, განა შენი სახელით არ წინასწარმეტყველებდით, მაგრამ უფალია ტყვის, გამშორდით მოქმედნო უსჯულოებისან. ესე იგი, მრავალი ეცდება არასწორად, ორმაგი სტანდარტებით, თავს დაიმშვიდებს, რომ ეკლესიურია, მაგრამ შინაგანად არ იქნება ეკლესიური. და ასეთი ვერ შევავ სასუფეველში. არამედ ადამიანმა უნდა ეცადოს, რომ გულწრფელად, გულმოდგინედ ეძებოს ეს გზა. არა ისე, თქნარებით მოვიდეს წირვაზე, სხვებს უყუროს, როგორ ეზიარებიან, ვერ წავიდეს სახლში და ამ წუთისოფლის საზრუნავში გადაეშვას, თვეები გავიდეს და არ ეზიაროს. მე ამას წინათაც გითხარი, ჯულის კანონი პირდაპირ ამბობს, ადამიანი, რომელიც ქალაქში იტრიალებს სამი კვირის განმავლობაში და არ მოვა და არ ეზიარება, ეს ზიარებისგან უნდა განაყენო. მაგრამ ვინ უნდა განაყენო? მან თავისთავი კარგა ხანია განაყენო. ესეთი როგორ გავნა განაყენო? ისედაც არ მოდის ზიარებას, ისედაც არაფრად არ მიაჩნია ალბათ. არადა მტკიცეთ, რომ იდგეს ადამიანი, ამისთვის საჭიროა, რომ ხშირად ეზიაროს, ხშირად თქვა სახსარება, იკითხოს წმინდა წერილი, რომელიც ძალას შემატებს ადამიანს. ჩვენ თავს ვიტყუებთ, რომ ვართ ქრისტიანები, მაგრამ ჩვენი მსოფლმხედველობა, ჩვენი აზრები გამოჩნდება ხოლმე მაშინ, როდესაც ჩვენ დაგვიდგება ექსტრემალური სიტუაცია. ადრეც მოგიყევით, წმინდა გრიგორ ნოსელი ამბობს, მას აქვს ასეთი ნაშრომი, ქრისტიანის სახელი და აღთქმა. ანუ იქ ამბობს, შედარებას აკეთებს ჩვენს მდგომარეობას. ერთ ალექსანდრიელ ვაჭარს ჰყავდა მაიმუნი, დახელოვნებული, გაწვრთნილი, რომელიც ცეკვავდა. და მას ადამიანის ნიღავს უკეთებდა, ადამიანის ტანის სამოს აცვამდა. დაყავდა სხვადასხვა სცენაზე, ეს მაიმუნი ცეკვავდა ხალხს, ადამიანი ეგონათ. და ეს ვაჭარი ამით ფულს შოულობდა. ერთ-ერთმა მდიდარმა კაცმა გადაწყვიტა, რომ გამოეაშკარავებინა სინამდვილეში რა იყო ეს და გადაუყარა სცენაზე, მაშინ როდესაც ეს მაიმუნი საცეკვაოდ გამოვიდა, გადაუყარა ბანანი, ტკბილეული, ნუგბარი, ხილი, რაც მას უყვარდა. და ამ მაიმუნმა ჩამოიგლიჯა ეს ნიღაბი მაშინ, ეს რომ დაინახა და მივარდა ამ ტკბილეულს.
ადამიანიც ესე ჩვენ შევიმოსეთ გარეგნული სახე მორწმუნისა, მაგრამ განსაცდელი რომ დაგიდგება, აი ჩამოვიგლიჯავთ ხოლმე ამ ქრისტიანის გარეგნულ ნიღაბს და წარმოვაჩენთ შიგნიდან რაც ვართ. ხან რისხანებით, ხან შურით, ხან ბოღმით, ხან შურისძიების სურვილით, ხან განკითხვით, ხან ნაპროვანებით და ასე შემდეგ. სინამდვილეში აი თურმე რა ვყოფილვართ და გარეგნულად კი ჩანვართ, რომ აი რა კარგი ქრისტიანები ვართ. და აი ამ გარეგნული ქრისტიანობის შედეგიც იქნება არის, რაც დღეს ჩვენთან ხდება. ჩვენ დავაიმედეთ ჩვენი თავი, რომ ვართ ქრისტიანები და მოსვლა, ბეზარება და ზიარება, აღსარება, დილით ადრე ადგომა და ლოცვა, საღამოთი დაღლილები მივდივართ და ლოცვა გეზარება. აი ამაშია მთელი ამბავი. ეხლა აცივდა და მრავალი ადამიანი ამის გამო კიდევაც თავს შეიკავეს ტაძარში სიარულზე. რა ვიყოთ, ესე ჩვენი მოსათმენია. ჩვენ ცხვირწინ გვაქვს ტაძარი. იყო დრო, რომ კილომეტრების გავლა უწევდა ადამიანს, რომ წასულიყო და სადმე წირვას დასწრებოდა. ისიც შიშით, იმიტომ რომ იდევნებოდა მაშინ ქრისტიანი. მაგრამ აი აქ ჩვენი გამოცდაც არის. აბა შენ გიღის ამათ ქრისტიანობა, შენ ირწმენა გიღის, აბა ცოტა აცივდა. ო, უკვე აღარ მინდა იყოს ადამიანი, გესმით? თუ არც ცივა და არც ცხელა, არც ქშია და არც წყურია, არც არავინ არ გვიშლის სიარულს და ასე მოვალთ და დავდგებით ტაძარში, ანუ თუ ქსიამოვნებს და ამიტომ მოვართ და დავდგებით, მაშინ რა არის ჩვენი ქრისტიანობის ფასი? მაგრამ თუ ცივა და მაინც მოხვალ, თუ ცხელა და მაინც მოხვალ, თუ გიჭირს და მაინც მოხვალ და დადგები და შენ რწმენას ამითი უფრო მეტად გააძლიერებ, აქ გამოჩნდება, რომ შენ უფალი გიყვარს და შენ სულის გადარჩენა გინდა და ამიტომ დადიხარ. და არა იმიტომ, რომ მარტო ქსიამოვნებდა და მოდის გულისთვის დადიოდა. და თუ საჭირო გახდება ღმერთი იმ სიტყვასაც გამოაჩენს, არა ჯერ რაღაც მოსათმენი ალბათ შენც უნდა გამოიარო. და აბა შენ იცდები ახ. განა ღმერთი კი არ აქცდის. ღმერთმა ისედაც იცის, როა ცივდება, ვინ მოვა და ვინ წავა. ღმერთმა ისედაც იცის. და სანამ დავიბადებოდით, მანამდე ციცოდა. არა, ჩვენ დაგვანახებს ამითი ღმერთი, რომ აი შენ ასე გიყვარს უფალი, ასე გინდა სულის გადარჩენა. უნდა გეშინოდეს თუ არ გინდა, თუ შეგეშინდა და თუ გაიგეც მერცხალივით. არა, ვიღაცა აქ დარჩება როგორც ბეღურა, რომელიც ზამთარში რჩება. მერცხლები რო დათვება, მერე ოფრინდებიან. ღმერთმა ინებოს, რომ ჩვენი რწმენა, ჩვენი საქმითაც, ჩვენი სიტყვითაც ყოველთვის დაგვეფიქსირებინოს, როგორც მოციქული პავლე ამბობს, ჩვენ გულით წამს, მაგრამ პირით ვაღიარებთ საცხოვნებლად. სულ ერთია გულში შენ რა გწამს, თუ ვერ ბედავ და ვერ აღიარებ რაც გწამს, სულ ერთია მაშინ რაც გწამს, ის უნდა აღიარო კიდეც და დააფიქსირო შენი აზრი, რომ მე აი ამ პოზიციაზე ვარ, მე ამ აზრს ვიზიარებ, იმიტომ რომ ეს სიტყვები თავის დროზე იქ ჩვენს წინ დადგებიან საშინელ სამშობლოზე და ან შეგვარცხვენენ და ან გაგვამართლებენ, როგორც უფალი ამბობს, სიტყვათა შენთაგან განმართლდე და სიტყვათა შენთაგან დაისაჯო. ერთმა დაგლოცოთ და გაგახართ.